მოგესალმებით. მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში. გადაცემით კვირის მოვლენა. გადაცემის წამყვანი გახლავართ მე ზაზა კვიცარიძე. თქვენ გვისმენთ რადიო FM 105-სა და 0-ზე. ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ინტერნეტის საშუალებით მისამარზე www.obiektivi.net. ჩვენი სტუდიის ტელეფონია 2388 105, ვიმეორებ 2388 105. გარდა ამისა, დაგვიმეგობრდით Skype-ში, აკრიფეთ ლათინური ასოებით ობიექტივი და პირდაპირ ეთერში დაგვიკავშირდით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ თავისუფალი საქართველოს ლიდერი ბატონი კახა კუკავა. მოგესალმებით ბატონო კახა. ღამემშვიდობის უბრალოდ. უბრალოდ. შესაბამისად, გადაცემის თემა არის არჩევნები და რა თქმა უნდა ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ მაჟორიტარ დეპუტატებზე, რომლებიც წარადგენენ თავისუფლებას საქართველოს ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში. ასევე განვიხილავთ თუ ვინ უპირისპირდება მათ. სხვადასხვა პარტიებიდან და ვესტებით გავერკვეთ თუ ვის მეტი შანსი აქვს ბატონი კახას აზრი და რატომ. საქმე რაშია ბატონო კახა? ჩვენ ალბათ უნდა ყველაზე საინტერესო იქნება განვიხილოთ მოწინააღმდეგეები თქვენი მაჟორიტარი ოლქებში და უბნებში, ალბათ ნაციონალებიდან და ოცნებიდან. ძირითადი მოწინააღმდეგეები ალბათ ესენი იქნებიან. იშვიათი გამონაკლისის გარდა. ბატონო კახა, ალბათ უნდა დავიწყოთ თბილისიდან. დედაქალაქის საარჩევნო ოლქში ვაკის საარჩევნო ოლქი კახა კუკავა. ნომერი პირველი. თქვენი მოწინააღმდეგეები იქნებიან შალვა ხაჭაპურიძე, გიორგი კარბელაშვილი. შალვა შავგულიძე. შავგულიძე უკაცრავად ბოდიშ მოვიხდი. შავგულიძე. და გიორგი კარბელაშვილი ნაციონალებიდან. რა შეფასებას მიცემთ ამ საარჩევნო ოლქს? მოწინააღმდეგე, რა თქმა უნდა, სერიოზული არის, ძლიერი მოწინააღმდეგე არის. გიორგი კარბელაშვილზე ვიტყვი იმას, რომ განსხვავებით ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებისაგან ის ალბათ არის ერთადერთი ან ძალიან იშვიათი გამონაკლისი, ვისაც აქვს თავისი პირადი რეიტინგი. ვაკეში მას იცნობენ და უნდა ითქვას, რომ რაღაც თავისი ხა რეპუტაცია გააჩნია და ნამდვილად არ არის ხა სხვა ოლქებში წარდგენილი უსახო ნაციონალებივით. რაც შეეხება ბატონ შალვა შავგულიძეს, მასაც როგორც ადვოკატს ქართული საზოგადოება იცნობს უდაოდ და დიდ პატივისცემს და მეც როგორც კოლეგას, მე თვითონ ყოფილი ადვოკატი ვარ, მას ძალიან დიდ პატივს ვცემ. რა ვიცი, ჩემზე რა მოგახსენოთ ხა მათგან განსხვავებით მე პოლიტიკურ პარტიას წარმოვადგენ და თუ მათი ხედვები საზოგადოებისთვის უცნობია აქამდე პოლიტიკურ საკითხებზე, ჩემი ხედვები მე ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად ბოლო წლების მანძილზე საზოგადოებისათვის ცნობილია. ვაკეში პირველად არ ვიყრი კენჭს, ვიყრი მეორეჯერ. 2010-ში ვიყრიდი მე ადგილობრივ არჩევნებზე კენჭს ვაკეში და მაშინ ჩემი და ბატონი დავით საგანელიძის შეთანხმებით მე მხარი დაუჭირე დათოს კანდიდატურას და ამან თავისი შედეგები გამოიღო მაშინ. პოლიტიკური შეთანხმება იყო? ეს იყო შეთანხმება, ჩვენ სხვათა შორის შევთავაზეთ მე და დათო როცა შევხვდით იგივეს გაკეთება სხვა საარჩევნო ოლქებშიც ოპოზიციონერ კონკურენტებს და უნდა ითქვას, რომ პარტიები, როგორც ჩვენი ბლოკი მაშინ ეროვნული საბჭო ერქვა, ასევე ის ბლოკი, რომელსაც დათო წარმოადგენდა ალიანსი, იყო წინააღმდეგი ამ შეთანხმებისა და ეს იყო ჩვენი პირადი შეთანხმება და გაამართლა ამან. რომ მომხდარიყო ანალოგიური შეთანხმება პარტიულ დონეზეც, მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს თბილისის მერი გიგი უგულავა არ იქნებოდა. და მაშინ ახლა მე დავაყენე ეს საკითხი ჩემ პარტიაში, დათომას დააყენა ეთყობა თავისთან პარტიაში და ფაქტია, რომ გაამართლა თქვენ რომ ერთჯერადად შეხვდა თქვენ რომ ამოიღოთ შედეგები ადგილობრივი არჩევნებისა, საარჩევნო ოლქების და უბნების მიხედვით, ნახავთ რომ ვაკე არის ერთადერთი საარჩევნო ოლქი, სადაც ოპოზიციაზე მეტი ხმები ისა ხელისუფლებაზე მეტი ხმები აღებული აქვს ოპოზიციას და საგრძნობლად უფრო მეტი ხმები აქვს თანაც აღებული თითქმის ორჯერ მეტი. ეს არც ერთ სხვა საარჩევნო ოლქში არ დაფიქსირებულა, ამიტომაც მე მაშინაც ერთიანობის მომხრე ვიყავი, მანამდე საპარლამენტო არჩევნები იყო, მანამდე საპრეზიდენტო არჩევნები იყო. ეხლაც ამ სლოგანით გამოვდივარ, თუმცა სამწუხაროდ თუ საგანელიძის შემთხვევას არ გავიხსენებ, სხვა შემთხვევაში ჩვენი კოლეგების თუ პარტნიორების თუ კონკურენტების დარწმუნება ამაში გაგვიჭირდა. ძალიან საინტერესო იყო ბატონო ახლა მე მაინტერესებს. გადავიდეთ წანისისში, სადაც ყავს ჩვენ ბატონი აკაკი ასათიანი, ბატონი შოთა ხაბარელი და ბატონი დავით საყვარელიძე. ნუ აი აქ ახლა ჩვენთვის მათ შორის ყველაზე პოლიტიკურად ყველაზე ცნობილები ალბათ აკაკი ასათიანი და დათო არიან, საყვარელიძე, ხო შოთა ხაბარელი მაინც სპორტსმენია და უფრო ახალი სახე არის პოლიტიკაშიც და საერთოდ საქართველოს ამ სფეროში. როგორ შევაფასოთ ახლა მე რა ვიცი, არ ვიცი, აკაკი ასათიანს ალბათ საკმაოდ ბევრი ხარდამჭერი ეყოლება თანხმწანის რაიონი მისთვის. აქაც იგივე ვითარება არის ახლა ჩვენ მე არ მინდა რაღაც ძალიან რა თქმა უნდა საქართველოს ყველა რეგიონში და განსაკუთრებით საქართველოს დედაქალაქში თბილისში ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატები ნამდვილად უფრო სოლიდურად არიან წარმოდგენილი ვიდრე კონკურენტებისა.
მე არასდროს არ უარყოფ იმას, რომ ქართულ ოცნებას აქვს პარტიული რეიტინგი ბევრად უფრო მაღალი ვიდრე საქართველოს, მაგრამ მე ვფიქრობ ფაქტი არის ის, რომ საარჩევნო ოლქების დიდ უმრავლესობაში თავისუფალი საქართველოს კანდიდატები, მე ვფიქრობ, რბილად რო ვთქვათ, უფრო შესაფერისი არიან საკანონმდებლო ორგანოსისათვის, ვიდრე ჩვენი კონკურენტების მიერ წარმოდგენილი ადამიანები. სხვათა შორის მე ამ საკითხში გეთანხმებით, რომ საკანონმდებლო ორგანოში ალბათ მაინც უფრო უნდა სპეციალისტები იყვნენ წარმოდგენილები, როგორც არიან იურისტები, ეკონომისტები, ვიდრე ალბათ უფრო სპორტსმენები და ჩემი აზრია, ცით. სხვათა შორის მე არა ვარ სპორტსმენები და არა, წინააღმდეგი არც მე არა ვარ, რა თქმა უნდა. წინააღმდეგი, აი მაგალითად არტისტი რა ეხა რონალდ რეიგანი პრეზიდენტი გახდა და ჩვენ მაგალითად თაწმინდაზე იცით რომ ხარი დაუჭერეთ ქართული ოცნების ზაზა პაპუაშვილი, მაგრამ ზაზა პაპუაშვილი არ არის უბრალოდ მსახიობი. ზაზა პაპუაშვილი მას შემდეგ რაც ეს რეჟიმი დამყარდა ყველანაირად როგორც შეეძლო ხანგალიაში ჩაჯდა, ხან ნერონის ფორმა ჩაიძვა და მისი პოზიცია ჩვენ ვიცით. მე მგონია რომ საკანონმდებლო ორგანოში უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც აქვს პოზიცია და არა მარტო ის ადამიანი, რომელსაც თითი აქვს ნავარჯიშები რომ პულზე მიაჭიროს. აი მე სულ მაინტერესებს საწინააღმდეგო ჩვენ არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ ის სპორტსმენი არის პირიქით. დიდი სპორტსმენი. მაგრამ ამ წლების მანძილზე უბრალოდ შეიძლება ითქვას რომ დაუშვათ აი მისი პოზიცია, საზოგადოებამ თუ მისი დაუშვათ სოფხედულობა იმდენად არის თორე არავინ მას ადამიანურად რა თქმა უნდა ყველა დიდ პატივს ჩვენ ხაბარებს რა თქმა უნდა, მაგრამ მისი მხარდამჭერა ალბათ მხოლოდ ბიზინე ივანიშვილის მხარდაჭერით გამოიხატა. ამიტომაც მე ვფიქრობ საზოგადოებამ ამაზე უნდა იფიქროს. ჩვენ ყოველთვის წავაგეთ იმითი, როდესაც პარტიულ, ასე ვთქვათ, მატარებელს შეყვა დეპუტატობის კანდიდატები. ეს არა მარტო ცუდი არის ზოგადი პოლიტიკური კლიმატისთვის, თვითონ ამ პოლიტიკური ძალისთვის არის ძალიან ცუდი, როდესაც აი ეს რა, არ მინდა ეხლა ვთქვა ცუდი სიტყვა არის ბალასტი, მაგრამ ასე ვთქვათ, შეუფერებელი ადამიანები თუ კი მოხვდებიან პარლამენტში. მე მოგიყვებით ერთ მაგალითს, ჩვენი პირველი პრეზიდენტის ყოველთვის სათაყვანებელი ზვიად გამსახურდია, როდესაც კენჭს იყრიდა პარლამენტში, ის ამბობდა, ეხლა მე მისი უამრავი მეგობარი, დღეს ჩემი მეგობარი არის და მათი მონოპოლი ვიცი, რომ ფიქრობდა, რომ გენაცვალე 20% თუ ავიღეთ ამ პარლამენტში, იქიდან დავანგრევთ კომუნისტებსო. მას არ უფიქრია უფრო მაღალი შედეგი და სიაც დაიწერა 20%-ს რაც შეესაბამებოდა დაახლოებით იმ რაოდენობაზე. მე როგორც ხდება ხოლმე, ჩაიწერა იქ უამრავი შემთხვევითი ადამიანი, გამოვლელი ტექნიკური პერსონალი. და ყვებიან მისი უახლოესი მეგობრები, რომ ადამიანი იყო შეძრწუნებული, როცა გაიყვანა თითქმის 60%. და ამბობდა, რომ ეხლა რა უყვა ამ ადამიანებსო. და შემდგომში შიდა შემთხვევით იყვნენ მოხვედრილები. უმაღლეს საბჭოში შიდა კრიზისი ერთ-ერთი მიზეზი, ეხლა შეიძლება ეს მთავარი მიზეზი არ იყო, მაგრამ ამითიც იყო განპირობებული და იგივე მოხდა არაერთხელ შემდგომში, სხვა შემდგომი პარლამენტების შემთხვევაში. მე გარწმუნებთ ყველას, რომ საკანონმდებლო ორგანოში ყოველთვის უნდა იყოს პიროვნება და ეხლა თუ მარტო პარტიებს ვირჩევთ, მაშინ აურჩიოთ 3-4 ადამიანი, რომელსაც სააქციო საზოგადოებასავით ჯიბეში ექნებათ აქციების რაღაც რაოდენობა და მიაჭიროს ერთმა ადამიანმა და უშუალოდ 60 ხმა ექნება მეორე 80. აუცილებელი არის, მე ვფიქრობ, რომ პარლამენტში იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ექნებათ საკუთარი აზრი. და არ უნდა განმეორდეს ისე, რაც ეხლა დღევანდელ პარლამენტში ხო კლიპი რო იყო, ხო გინახიათ ეს სახეებს რო აჩვენებენ და მერე კითხულობენ, ესენი ვინ არიანო და არავინ რო არ იცის. დღევანდელ პარლამენტში ვიცი ოპოზიციიდან 10 კაცი პოზიციიდან და დანარჩენები ვინ არიან და რა არიან და რა წარმოადგენენ, შეიძლება ვერც არც ვიცოდეთ ბოლომდე, ხო? უმეტესობამ ხალხმა ეხლა ჩვენ მაინც ვინც უფრო ჩახედულები ვართ. ბატონო პულზე ხო ხელი და ხო მე სხვათა შორის აი თქვენ რო თქვით ეხლა ზოგადად გამსახურდია დროინდელი 20%, მე მაქვს იგივე მოხდა მოქალაქეთა კავშირის 80 და რომელიც იყო 16 წლის არჩევნებზე 15 ხო თუ 15-ის მაშინ სიით ელოდებოდნენ 40%-ს 40 დეპუტატს უბრალოდ და ხო 150 უნდა ჩაწერილიყო და გავიდა 122 და პლუს მაჟორიტარები და სულ 151 ხმა დააგროთ 161 ხმა და რაღაცა მე ხდება ის რაც არის რომ და ესე ისეთი ხალხი მოხდა სახლებიდან გამოყავდა დეპუტატი ხარო ეუბნეოდნენ მე ეს მახსოვდა ვერ ხვდებოდნენ ისინი იმიტომ რომ არ იყვნენ არა კავშირი არ ქონდათ არანაირი მასთან. მე მახსოვს ეს სიტუაცია იყო ეგეთი ჩამოთვალ გვარების არ არის. ეს არის იმიტომაც პრობლემური რომ საკანონმდებლო ორგანო არ არის მთავრობა, რომელიც ქვეყანას მართავს. საკანონმდებლო ორგანო არის ერთგვარი ამორტიზატორი, რომელმაც მთავრობის შეცდომების ამორტიზაცია უნდა მოახდინოს. აი ჩვენ რომ მოგწონს ევროპული სისტემა მაგალითად, ხო, ევროპული დემოკრატია. იქ საკანონმდებლო ორგანოში არა მარტო ოპოზიციური ფრაქციები, მართველი პარტიის ფრაქციებიც კი, ისინი არიან დაპირისპირებული მთავრობასთან. აი მაგალითად ამერიკის სენატში რო ავიღოთ ან გინდათ რომელიმე ევროპულ პარლამენტში, იქ ისე კი არ არის რომ თუ დავუშვათ ეხა მართველი პარტიის წევრი ხარ, გინდა არ გინაონა და იქ ყველა შემთხვევაში ხარ ოპოზიციაში, ან მართველი პარტიის წევრებიც არიან ერთგვარ საკანონმდებლო ოპოზიციაში და ისინი მუდმივად კონტროლს უწევენ პარლამენტს და ეხა ის ადამიანი რომელიც პარლამენტში შესვლისას თავს უხერხულად იგრძნობს, მინახია მე თვითონ ვიყავი პარლამენტის წევრი, არაფერი არ ესმით, არაფერს არ კითხულობენ პარლამენტში, არ დადიან და არის ხოლმე მე უხერხულობა რომ აი ფრაქციის თავმჯდომარეები ავალებენ რომ აბა დღეს ხმები გჭირდება და დღეს გამოცხადით სულ ყველა.
არ შეიძლება ჩვენ ამ ქვეყანაში ერთ-ერთ ყველაზე უფრო მაღალ ანაზღაურებას ვუხდიდეთ იმ ადამიანებს, რომელსაც არ უნდათ და არც შეუძლიათ და არც მათი მოწოდება არ არის ამ ორგანოში ყოფნა. ბატონო კახა პირდაპირ ეთერში ზარია დედბოდის მოგიხდით, შემოვიყვანო ზარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? საღამომშვიდობით. საღამომშვიდობით თუ შეიძლება ლაკონურად და მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს ალბატონო. კახასთან მაქვს? კი ბატონო, კი პასუხებთ ბატონო კახა. კახა დედიგონა. გისმენთ. ძალიან მიყვარხარ რო იცოდე. ძალიან სულით მებრძოლი ახალგაზრდა ბიჭს გეტყვი ასე რა. მიუხედავად იმისა, რომ მე თქვენი არც მომხრე ვარ და არც დეპუტატობის კანდიდატი არ არის, ესე იგი თქვენი ვინმე ჩემთან, მაგრამ თქვენ ძალიან დიდად გაფასებთ. მაგრამ ერთი სიტყვა ახლა თქვენ რომ თქვით, ასათიანზე ასათიანი მე სულით მეზიზღება, ხორცით მეზიზღება, მაგრამ ზვიად გამსახურდია გაყიდა, ნეტა რა პირით ბატონო, შეურაცხყოფის გარეშე ძალიან გთხოვთ, ბატონ კაკო არ არის აქ არ ბრძანდება, ვერ გაგცემთ პასუხს და ძალიან გთხოვთ. ნუ ვისაუბრეთ, დიდი ბოდის მოგიხდით. მადლობთ ზარისთვის. მე მოკლე კომენტარს გავუკეთებ, ხალბატონო, ჩემი დამოკიდებულება ზვიად გამსახურდიას მიმართ ცნობილია და მე ეს არაერთხელ და ძალიან ხშირადაც კი გამოვხატავ ხოლმე. და სხვათა შორის ჩვენი პარტიის მაისურებზე ეხა ყველას რო თავისი ლოგო და ნომერი აქვს მიხატული ჩვენ მაისურებზე ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა არიან გამოსახულები. რაც შეეხება აკაკი ასათიანის მიმართ ესე დამოკიდებულებას ეხა ჩემთვის ეს პირველად არ გამიგია, მაგრამ მინდა გაგახსენოთ რომ ბატონ ზვიას თვითონ არასდროს ეს პოზიცია არ გამოუხატია და ამიტომაც ნუ ვიქნებით რომის პაბზე უფრო მეტი კათოლიკეები, ბატონ ზვიას ნამდვილად ეხა ზედმეტი დელიკატურობა არ ახასიათებდა და თუ ის რაღაცის თქმას თვლიდა ხოლმე საჭირო, ძალიან მკვეთრი და ხშირად ზედმეტად გამოხატავდა ხოლმე და რომ ყოფილიყო ეხა რასაც ხალბატონი ამბობს ის საკითხი ცალსახად ესე და დასაბუთებული ეს აუცილებლად ბატონის ზვიადის მიერ ითქმებოდა. ეხა ის საკითხები რომ შეიძლება ბატონ აკაკის ქონდა იქ რიგ საკითხებთან დაკავშირებით განსხვავებული ხედვები, ეს თავისთავად მოდით ამის გამო მას მოღალატეობის იარლიხს ნუ მივაწებებთ, მით უფრო რომ დროთა განმავლობაში შეიძლება დადასტურდა კიდევაც რომ დაუშვათ ნაწილის მოსაზრებები ბატონი აკაკი გამოვიდა თქვენ გახსოვთ 90 წლის სექტემბერი ან ოქტომბერი იყო უმაღლესი საბჭოს ვადამდელი არჩევნების ჩატარების იდეა, რომელსაც დაუშვათ მაშინ პრეზიდენტ გამსახურდიას გუნდის დაუშვათ ერთმა რადიკალურმა ფრთამ ხარი არ დაუჭირა. დღევანდელი გადასახედიდან მე ვფიქრობ სრულიად აშკარა არის რომ შესაძლოა არის ის პარლამენტის ვადამდელი არჩევნები ყოფილიყო ვითარების განმუხტვის ერთგვარი საშუალება. ამიტომაც შეიძლება ეთანხმებოდეთ ან არ ეთანხმებოდეთ ბატონ აკაკის, მაგრამ მეტი არგუმენტები უბრალოდ უნდა იყოს და ნუ გავაკეთებთ ისე რომ აი ყველაფერი დავივიწყოთ. ბატონ კახა, აკაკი ასათიანის მე მახსოვს ის გამოსვლა და ალბათ ძალიან ბევრს ახსოვს, როცა ის გამოვიდა საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს სესიაზე, ცნობილი გამოსვლა, რომელიც მან დაიწყო დამიიგასპა, სადაც პირველად საქართველოს დამოუკიდებლობის იდეა გახმაურდა საერთაშორისო ასპარეზზე. ეს არის ძალიან მაღალი კლასის პოლიტიკოსი და ნებისმიერ პრეტენზიას მე მოვისმენ და შეკითხვასაც უპასუხებ, ოღონდ ეს უნდა იყოს რა თქმა უნდა. ბატონ კლავზარია პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ. გამარჯობათ. კახა, დღეს ვინც შეხვდა სანასახლში მოვდიოდი, ყველა შენ გიჭერს მხარს. დიდი მადლობა. გესმით ჩემი? დიახ, გესმის და დიდი მადლობა. ხო. ეხლა ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, გუშინდელი, გუში ვერ მოვასწარი, უბრალოდ დღეს წავიკითხე და შოკში ვარ, გუშინდელი ახალი თაობა თუ წაიკითხეთ ჩემო ახალგაზრდა ბატონო კახა. არა, მე დასავლეთ საქართველოში ვიყავით, აი ეხლა ჩამოვედი და ჯერ არაფერი. აი სტატიას ქვია ვაშინგტონსა და აჭარას შორის მიმდინარეობს ფარული მოლაპარაკებები თურქეთის ჯარების შეყვანის თაობაზე ქურთებთან ერთად. ძალიან მჭირდება თქვენი კომენტარი და უნდა მომცეთ კახა პირობა, რომ როდესაც პარლამენტარი გახდებით და უსათუოდ გახდებით, თქვენ აი რომ იტყვიან სისხორცეულად დაიცავთ აჭარის და საქართველოს ინტერესს. დიდი მადლობა ქალბატონ სამსაკითხის წამოწევისათვის. ეს ალბათ არ ვიცი რამდენად შუქდება, მაგრამ ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის 9 პუნქტად ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული ჩვენი პროგრამის ძირითადი პრიორიტეტი და ერთ-ერთი არის სწორედ თურქული ექსპანსიის შეჩერება დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში. სხვათა შორის ამის გამო რამოდენიმე ხნის წინ გამოქვეყნდა სახალხო დამცველის განცხადება, მე პირადად გიორგის ძალიან დიდ პატივს ვემართლა, მაგრამ აბსოლუტურად დაუსაბუთებლად ჩვენ გვიწორეს თურქოფობები და რაც ქალბატონმა თქვა, ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. თურქული ექსპანსია ჩვენთვის არის მიუღებელი და ეს ექსპანსია ხორციელდება ბევრი სხვადასხვა ფორმით. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ჩვენთვის მიუღებელი არის კულტურული ექსპანსია. დაწყებული იმით, რომ აქ გახსნილი არის თურქული საგანმანათლებლო დაწესებულებები.
ნებისმიერი ასეთი ღონისძიება უნდა ხორციელდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ ნაცვალგების საფუძველზე. ნაცვალგება ეს არის საერთაშორისო სამართლის პრინციპი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ორ ქვეყანას შორის როცა იდება ხელშეკრულება, არსებობს გარკვეული პარიტეტი, რომ რა უფლებებითაც თურქები ისარგებლობენ საქართველოში, იმ უფლებებით ქართველებმა უნდა ისარგებლონ თურქეთში. აი მაგალითად საგანმანათლებლო დაწესებულებებთან დაკავშირებით თქვენ თვითონ დემირებლის კოლეჯები და სკოლები და რაღაც უამრავი რაღაცები იხსნება. მე თვითონ ვიმოგზაურე რამოდენიმე წლის წინ თურქეთის იმ ნაწილში, სადაც ლაზები და დაუშვათ, ლაზები ქართველები არიან, მაგრამ ქართველები და მათ შორის ლაზები სახლობენ. და ვერ მივაღწიეთ იმას ჩვენ მაშინ და ეხლაც მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და ჩვენ ჩართული ვართ, რომ თუნდაც არათუ ქართული სკოლა გაიხსნას, არამედ თურქულ სკოლებში თუნდაც 1 საათი კვირაში დაუთმონ ქართულ ენას. მეორე საკითხი ეს არის ენის გამოყენების საკითხი და ზოგადად თუნდაც დროშების გამოყენების საკითხი. სრულიად აღმაშფოთებელი არის, ეხლა ჩვენ ვიბრძვით იმის წინააღმდეგ, რომ ინგლისური წარწერები გამოიყენება ბევრგან საქართველოში, ქუჩებში და უკვე გაჩნდა ჩინური და თურქული წარწერები. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი, იგივე ნაცვალგების პრინციპიდან გამომდინარე, თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ქართულ წარწერას ვერ ჩინეთში, ვერ თურქეთში, ვერ ინგლისში. ჩინეთში არ გვაქვს ამის პრეტენზია. თურქული დროშები რამდენი საშაურმეც გაიხსნა თურქული, იმდენი თურქული დროშა არის გამოფენილი თბილისში, ბათუმში და მთელ ტრასაზე. ეს არის სრულიად შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ არათუ შაურმის და რაღაცა მსგავს ობიექტზე არავინ არსად საელჩოს გარდა არ აგაწევინებ თქვენ ქართულ დროშას თურქეთში და ჩემთვის ძალიან დამძგუნველი არის, როდესაც იქ გადადიხარ ლაზეთის ტერიტორიაზე, იქ არის ხიდები, თამარის ხიდები რო არის აი ეს თაღოვანი, რომელზეც თურქული დროშები არის გადაფენილი ქართულ ისტორიულ ძეგლებზეც კი. ამიტომაც ჩვენ შეგვაქვს პარლამენტში კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ უნდა არსებობდეს სახელმწიფო დროშების, უცხო ქვეყნის დროშების გამოყენების სპეციალური წესი და დროშების გამოყენება უნდა შეიძლებოდეს მხოლოდ დიპლომატიური მისიების კუთვნილ შენობებზე, სატრანსპორტო საშუალებებზე. დაუბრუნდეთ მაჟორიტარების თემას, ეს ყველაფერი საინტერესოა. დავამთავრებ კიდე აუცილებლად უნდა ვთქვა, აგრეთვე ხელშეკრულება, რომელიც საპატრიარქოს ნების წინააღმდეგ დაიდო და რომელიც გულისხმობს აზიზის მეჩეთის კომპლექსის მშენებლობის დაწყებას ბათუმში, როდესაც იყო მისი უწმინდესობის მოწოდება და უпростоრად მეუფე დიმიტრი, მაგრამ მისი უწმინდესობის კურთხევით იყო ეს მოუწოდა მთელ საქართველოს, რომ ბათუმში შევკრებილიყავით ერთადერთი პარტია, საზოგადოების ძალიან ბევრი წარმომადგენელი იყო, მაგრამ პოლიტიკური პარტიებიდან ერთადერთი, ვინც გამოეხმაურა ამას, იყო თავისუფალი საქართველო. მე არანაირად არ მაქვს ანტითურქული განწყობები, პირიქით ვფიქრობ, რომ თურქეთი უნდა იყოს საქართველოს მნიშვნელოვანი წინააღმდეგობის მოძრაობის ინიციატივით დაიწყო ეს ყველაფერი. კი, წინააღმდეგობის მოძრაობა იყო ერთ-ერთი აქტიურად ჩართული. ნამდვილად იყო ჩართული საზოგადოებრივი ორგანიზაციები ძალიან ბევრი, მაგრამ ინიციატივა იყო მე რამდენადაც მაქვს. ინიციატივაც იყო წინააღმდეგობის მოძრაობის ნამდვილად, მაგრამ პოლიტიკური პარტიებიდან მე რა თქმა უნდა, ხო, პოლიტიკური პარტია არ არის. მე იმისი აღნიშნა მინდა, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ზუსტადაც თავი აარიდეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობას, ხოლო ზოგიერთმა მათ შორის ოპოზიციურმა პარტიამაც პირდაპირ წინააღმდეგობა გამოხატა ამ აქციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რესპუბლიკელებიც მათ შორის რესპუბლიკელებიც იყვნენ, ნაციონალებიც იყვნენ და სხვაებიც იყვნენ ამ მოწინააღმდეგეებში, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ არ გააღიზიანონ უცხო ქვეყნების საელჩოები და ეხლა მე ვფიქრობ, რომ როცა საქმე ეხება ჩვენს ისტორიულ, მე აჭარაზე სულ 2-ოდე სიტყვას დავამატებ ახლა. ჩვენ ზოგიერთი რაღაცა ახლა ვერ წარმოგვიდგენია, იმიტომ რომ ყველანი დავდივართ ზაფხულში აჭარაში, იქ ვისვენებ, პლაჟზე დავწვევით, რესტორანში დავდივართ და მგონია, რომ ეს აი საქართველოს არის და რა მნიშვნელობა აქვს ახლა თურქეთმა როგორ უნდა წაგვართვას. საქმე იმაში არის, რომ რესტორნები და პლაჟის ზონები არ არის სტრატეგიული ობიექტები, საერთოდ როცა ამა თუ იმ ტერიტორიის კუთვნილებაზე ჩვენ საუბრობთ. და მნიშვნელოვანი არის ვიცოდეთ ისტორია, რომ 400 წლიანი ბატონობის შემდგომ მხოლოდ რუსეთ-თურქეთის ომის შედეგად ჩვენ სულ ახლახან დავიბრუნეთ ეს ტერიტორიები, სულ ახლახანს. ბოლო ომი, რომლის შედეგადაც ბათუმში საქართველოს იურისდიქცია იქნა აღდგენილი იყო იცით თქვენ 18-21 წლებში, როდესაც ბოლშევიკური ოკუპაციის დროს სხვათა შორის მაშინ მათ მისცეს საშუალება უკვე დამარცხებული მენშევიკური არმიის გენერალ მაზნიაშვილის ნაწილებს რომ გაეთავისუფლებინათ ბათუმი მიუხედავად იმისა, რომ ეს ეწინააღმდეგებოდა რუსეთსა და თურქეთს შორის უკვე მიღწეულ შეთანხმებას. ომით დაბრუნებული ქალაქი არის სულ რაღაც 100 წლის წინ, 100 წელი არც არის გასული. მე არ ვამბობ 500 და 1000 და 1500 წლის წინანდელ ისტორიებზე. ამიტომ აქ ეხლა დამპყრობელი სულთანის სახელობის კომპლექსის მშენებლობის დაწყება და თურქული დროშების გადმოფენა და უვიზო რეჟიმის დამყარება და იმპორტი და მუშაძალის იმიგრაცია და დემოგრაფიული ბალანსის შეცვლა, ეს რა თქმა უნდა არა 1 და არა 2 წელიწადში, მაგრამ 5 და 10 წლის შემდეგ დაგოყენებს ზუსტად იგივე პრობლემების წინაშე, რა პრობლემების წინაშე ჩვენ დავდექით აფხაზეთში და სამოჩაბლოში. მართალი ბრძანებით. თქოს Skype-ზარია, მაგასაც მოусმინოთ და შემდეგ განვაგრძოთ მაჟორიტარებზე საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? საიდან გვიკავშირდებით? ალო. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? საიდან გვიკავშირდებით ბატონო? საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის.
ხო, საიდან გიკავშირდებით არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მე მინდა რომ გამოვეხმაურო. კი ბატონო. ქალბატონის დარეკილს მართალია მან ცოტა მწვავედ გამოთქვა თავისი დამოკიდებულება ასათიანის მიმართ, მაგრამ პრინციპში მეც ვეთანხმები. აკაკი ასათიანი ხშირად იმართლებს თავს, რომ იმ გადატრიალების დროს პრეზიდენტმა გაუშვა დასაწყისი. ბატონო ჩემო, ეს თემა ჩვენ ამოვწურეთ. ჩვენ ახლა ამაზე სასაუბრო დრო არა გვაქვს. დიდ ბოდის მოგიხდით. უნდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ თემებზე ვსაუბრობ და გვაპატიეთ. ზარი თუ შეიძლება შემოიყვანთ პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენ სატელეფონო ზარს? მოგესალმებით. მოგესალმებით. თუ შეიძლება მოკლე და ლაკონურად დასვით შეკითხვა. თურქეთთან დაკავშირებით გეტყოდით, რომ როცა თურქეს თვლიან მოყარეთ და რუსეს თვლიან მტრად და ყოველას დაავიწყდა ალბათ რომ ერთადერთი ბაზარი იყო თურქეთის ბაზარი, სტამბოლის ბაზარი, სადაც ქართველები მონებად იყიდებოდნენ. მე რა თქმა უნდა არა ვარ იზოლაციის მომხრე, მაგრამ რუსეთთან ასეთი დამოკიდებულება ყოველად მიუღებელია ჩემთვის და თუ რუსეთთან არ დადგა ის პერიოდი, რომ დადგეს კეთილმეზობლური დამოკიდებულება. ხალბატონო, ეს ძალიან საინტერესო თემა არის. ჩვენი გადაცემის თემა დღეს არის მაჟორიტარი დეპუტატები. ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო. დიდ ბოდის მოგიხდით, მაგრამ თუ რამე კითხვა გაქვთ ბატონ კახასთან, თუ შეიძლება დასვით ეს კითხვა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ და აკობს რომ წარსულში დაბრუნებაზეა ლაპარაკი. არა, ხალბატონო, ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატებზე ვლაპარაკობთ სხვადასხვა რაიონებში, ვინ ვის უპირისპირდება და რა შანსები აქვთ. ვინ როდესაც მე მაინტერესებს კახასთან ასეთი შეკითხვა მაქვს. კი ბატონო. როდესაც ლაპარაკია წარსულში დაბრუნებაზე, როცა ეს ხელისუფლება ლაპარაკობს ქართული ოცნების მისამართით, რომ წარსულში აბრუნებსო ადამიანსო, ერთადერთი ნიშნით რა ნიშანია ის, რომლითაც თქვათ აი წარსულს ჯობია დღევანდელი მართლობა. აი ამით ვერაფერს მადლობთ შეკითხვისათვის. დიდი მადლობა, მე უპასუხებ ამ შეკითხვასაც და ძალიან მოკლე რეპლიკას გავაკეთებ. რაც შეეხება აკაკი ასათიანს, მზად ვარ კიდევ ერთხელ უპასუხო ყველა შეკითხვას. ოღონდ ძალიან გთხოვთ ყველას, რომ კონკრეტულად წარმოადგინეთ არგუმენტი, როცა ეხება ადამიანის რეპუტაციას საკითხი. ამ ადამიანის პიროვნება აქ არ იმყოფება, ძალიან ძნელია მაგას. ამ ადამიანს აქვს დიდი დამსახურებები, აქვს შეიძლება შეცდომებიც, მაგრამ როცა კონკრეტულად რაღაცა ძალიან მძიმე ბრალდებებზე არის, ეს უნდა იყოს ჩამოყალიბებული კონკრეტული ფორმით. სრულიად ვეთანხმები ქალბატონს, ეხა ისე გამოდის, რომ რუსები არიან მარტო ჩვენი მოსისხლემტრები და თურქები ყოფილან მოყვარეები, თუმცა იგივე ბათუმის კონტექსტში, სხვადასხვა ჩვენ ვაპირებთ ამ საკითხზე რაღაც გარკვეული ღონისძიების მოწყობასაც, უნდა ვიცოდეთ, რომ აჭარის გათავისუფლების ოპერაციას შეეწირა 14000 რუსი ჯარისკაცი და დღეს იქ ერთი მემორიალიც არ ადგას. მნიშვნელოვანი შეკითხვა დასვა ქალბატონმა, რაც შეეხება აი ამ მუმიებად და ჩარიცხილებად გამოცხადებას. თუ არ ვცდები, ვაჟლორტკიფაინძის კონტექსტში იხმარა ბოლოს პრეზიდენტმა ეს გამონათქვამი, რომელიც ითვლება, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერი არის. მე არ ვაპირებ ბატონ ვაჟას გამოვეკომაგო, იმიტომ რომ მას თვითონ არ გაუკეთებია არანაირი განცხადება და არც ქართულ ოცნებას არ გაუკეთებია მისი მხარდასაჭერი განცხადება, მაგრამ ეს ბუნებრივია აღქმული იქნა მთლიანად მთელი თაობის შეურაცხყოფად. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად განვაცხადო პარტია თავისუფალი საქართველოს პოზიცია, რომ იარლიყი საბჭოთა თაობის მიმართ ეს არის ან არაადეკვატური, ან თუ მაინც ამ ტერმინს გამოვიყენებთ, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დამსახურებული თაობა, რომელიც დღეს არსებობს ქართულ საზოგადოებაში, ეს არის საბჭოთა თაობა. ნებისმიერ სფეროში თქვენ შეგიძლიათ შეადაროთ. სპორტში ვინ არიან ყველაზე დიდი ქართველი სპორტსმენები? რა თქმა უნდა ისინი, ვინც საბჭოთა სპორტში მოღვაწეობდნენ. ვინ არიან მწერლობაში ყველაზე დამსახურებულები? რა თქმა უნდა ისინი, ვინც საბჭოთა პერიოდში მოღვაწეობდნენ. და იგივე შეგვიძლია გავიმეოროთ მეცნიერებაზე, არქიტექტურაზე, კინოზე და ყველაფერზე. ჩემ თაობას და არაფერი ჯერჯერობით დასაკვეთი ძნელია დააგეთახმოთ. რა დღევანდელ 20 წელია სულ გასული, რაც თავისუფლება მოვიპოვეთ, 70 წელი იყო ყალიბდებოდა ეს ყველაფერი. კი ბატონო, ამიტომაც ჩვენ ხარ საბჭოთა მივაკეროთ იარლიყი. თაობას ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. პირიქით, თუ ვინმეს, თუ მე ხარ რატომ მოვიყვანე ვაჟლორტკიფაინძის მაგალითი, რომ შეიძლება ზოგიერთ პოლიტიკურ ძალებს მიაჩნიათ, რომ ეს უნდა მიჩქმალონ სადღაც კუთხეში ყავდეს. ჩვენ თუ ვინმეს მიაჩნია ბატონო ჩემო, რომ ეს არის დასაძრახი, მე მინდა ვთქვა პირდაპირ, თავისუფალი საქართველოს ჩვენი პოზიცია არის, სუბიექტური აზრია. ჩვენ ვართ საბჭოთა თაობის ლობისტები და მე მინდა ვთქვა, ნებისმიერი საბჭოთა პერიოდის სამართალდამცავი ორგანო იქნება თუ პარტიის მოღვაწე იქნება თუ სახელმწიფო მოღვაწე თუ საზოგადო თუ კულტურის მოღვაწე, ჩვენ ვართ თქვენი ლობისტები. ჩვენ არათუ დასაძრახად არ მიგვაჩნია რომელიმე მათგანთან ერთად გამოჩენა რაიმე საჯარო არენაზე. პირიქით, თუ ისინი დაგვდებენ პატვის და იქნებიან ჩვენთან ერთად ამ პოლიტიკურ ბრძოლაში წარმოდგენილები, იმას კი არ გადავაფარებთ რაღაცა შალითას, რომ რუსთავი არ დაინახოს. პირიქით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა მე ვიცი, უამრავი დიდ რაოდენობაზე არის ლაპარაკი, ეს არის გულნატკენი ხალხი, ეხა ისე მოიხსენიებენ შრომის გმირი, ომის გმირი, ვითომ არაფერი არ არის. ომის ვეტერანებზეც როცა ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა ჩვენი აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომის ვეტერანები ესენი არიან ხელის გულზე
სატარებელი, მაგრამ როგორ შეიძლება ჩვენ არ ვთქვათ, რომ ყველაზე ნამდვილი ომი ეს, რა თქმა უნდა, ის ომი იყო, რომელიც ადამიანებმა წარმოუდგენელ პირობებში მსოფლიოს უზარმაზარ შავ ძალას ებრძოდნენ და დღეს რაღაც იცი როგორი განცხადებები კეთდებათ, რომ იცით რა, თურმე 9 მაისი კი არა, 8 მაისი იცით რა, ეს ჩვენი ომი არ იყო თურმე და რაღაც აი მეორე თუ მესამე ხარისხოვან ეს ძალიან დიდი უსამართლობა არის ომის ვეტერანებთანაც და საერთოდ ყველა სფეროს წარმომადგენლებთან მიმართებაშიც. ამიტომ ჩვენი პარტიის პოზიცია არის ასეთი, რომ უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული საბჭოთა თაობის სრული მორალური რეაბილიტაცია და ის ადამიანები, რომელსაც ბოლო 20 წელია ჩვენ დაუმსახურებელ შეურაცხყოფას ვაყენებთ, აუცილებლად ეს დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს და ჩემი საყვედური ამ შემთხვევაში მხოლოდ ხელისუფლებას არ ეკუთვნის. ხელისუფლებას ეკუთვნის საყვედური იმის გამო, რომ ამ სიბინძურეების ტირაჟირებას აკეთებს მედიის საშუალებით და ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც ამაზე თავს იკავებს, არ პასუხობს და რაღაცით კომპლექსდება, ასევე საყვედური ეკუთვნის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ არაფერი ჩვენ არ აგვაქვს რაღაცა. მაგრამ იმედია ბატონო კახარო, ეს არის თქვენი პოზიცია არ ნიშნავს, რომ თქვენ სამსახურის აღდგენასთან რაიმე კავშირიანი ინტერესი გაშუაში არის, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არის. ჩვენ ვიტყვით, რომ საბჭოთა ესე გაიგოს, ვიღაცამ თქვენ ლობისტი ვარ, რო ამბობთ, შეიძლება ეს ვიღაცა ესე გაიგოს, რომ აი თქვენ მომხრე ხართ აღდგენის ამ ძველი და არა, ჩვენ თაობაზე ვლაპარაკობთ. მე მინდა დავაკონკრეტო, მაგალითად, ეხლა საუბარი არის იმაზე, აი რომელიმე სფერო ავიღოთ, მაგალითად, საბჭოთა პერიოდის კულტურის მოღვაწეები, კინოსფეროს მოღვაწეები, ხო? ეხლა არის საუბარი, რომ ისინი საბჭოთა იმას ემსახურებოდნენ, ამას ემსახურებოდნენ პარტიის წევრები. საბჭოთა პერიოდის ქართული კინო ეს იყო რენესანსის, ეს იყო ვეფხისტყაოსანის დონის სიმაღლე, რომელსაც მიაღწია ქართულმა კულტურამ. საერთოდაც მე-12 საუკუნე და მე-20 საუკუნე ეს არის ქართული კულტურის ორი დიდი პიკი, რომელსაც მიაღწია ქართულმა კულტურამ განვითარებაში. და ამიტომაც ჩვენ რაღაცა ეხა იმას უწოდეთ, აი მაგალითად წერლებთან მიმართებაში არის კარგი მაგალითი. წერლებთან მიმართებაში გახსოვთ თქვენ, რომ წერელთა კავშირი, სადაც კონსტანტინე და გალაქტიონი და ჩვენი კორიფეები მოღვაწეობდნენ და მათი კაბინეტები იყო და ნუ საერთოდ სადაც იყო წერელთა კავშირი, ეს წერელთა კავშირი გაიყიდა აუქციონზე და არ ვიცი კაზინოს თუ რაღაცის გახსნას აპირებდნენ კარგად ხანს. ეხლა მე რომელიღაცა არჩევნების წინ თქვენს რომ დროებით მორატორიუმი გამოაცხადეს საკითხზე. როდესაც ჩვენ ვიბრძოდით, მე ვიყავი პირადად წერელთა კავშირის ადვოკატი 2004 წელს და ქალბატონ ანა კალანდაძესთან ერთად ვესწრებოდი სასამართლო პროცესებს. აი ეს მიხეილ სააკაშვილი მე ანა კალანდაძეს დაკრძალვაზე რომ იმყოფებოდა, უნდა იცოდეს, მაგრამ ის იყო მოსარჩელე სააკაშვილის წინააღმდეგ და მე ვიყავი მისი ადვოკატი და მაშინ სააკაშვილის და ბოკერიას თავარი არგუმენტი იყო ჩემს წინააღმდეგ. შენო ვისიცავო, საბჭოთა მწერლებს იცავო? ამაზე არის აქ საუბარი. აბსოლუტური არანორმალური. ამაზე არის აქ საუბარი, რომ ჩვენ ამ თაობას ან ეს იარლიყი უნდა საერთოდ არ გამოვიყენოთ, თან თუ გამოვიყენებთ, ეს უნდა გამოვიყენოთ აღმატებით და დაფასებით ხარისხში. ნუ მაშინ ვიღაცა კაპიტალისტი მწერალი გამოდის და ვიღაცა როგორ შეიძლება ამბობს. მაშინ ილია და აკაკი და ვაჟა ყოფილან, ესე იგი ცარიზმის მწერლები და სულხან-საბა ყოფილა, ესე იგი ირანის რეჟიმის დროს მოღვაწე. ეს ნონსენსი არის და ჩვენ საერთოდ ეს არის ხუნვეი ბინიზმი, რომლისგანაც უნდა გამთავისუფლდეთ და ეს მარტო ხელისუფლების პრობლემა არ არის, როცა ჩვენ გვაწუხებს კომპლექსი, იგივე ვაჟლორ კიფენძესთან მიმართებაში, როცა განცხადებას არ აკეთებს არც თვითონ და არც მისი გუნდი, ამაზე საპასუხოდ რომ რაიმე რაღაცა ცოტათი დამნაშავე ვართ, მე მგონი. ამისგან უნდა გავთავისუფლდეთ. რა ჭირს ამ თაობას ვინმეს დასაძრახე? არაფერი. დაუბრუნდეთ, იცით რა მინდა შეგეკითხოთ. აი, შემთხვევა გვაქვს ჩვენ ესეთი მაჟორიტარ დეპუტატები, თქვენ წეგან ახსენეთ. ზაზა პაპუაშვილი, რომელსაც თქვენ ხარი დაუჭირეთ და ამ დროს ხარს რატომღაც ესე იგი და არ დააყენეთ მის წინააღმდეგ არანაირი კანდიდატი, ხო? ეს რა თქმა უნდა არის მოსაზრება თქვენი პარტიის და თქვენი საქმე. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში რატომ აიგივე არ გააკეთეთ კახაკალაძესთან მიმართებაში ან თუნდაც გუბასანიკიძესთან მიმართებაში ვთქვათ. მე ხო არ ვამბობ აი სხვა იმებს. აი მაგალითად აი აქ არის ერთი საინტერესო მომენტი. ჩვენთან სად რომელიღაცი ხო ერთ-ერთ რაიონში იყრიან კენჭს ისა რა ქვია, აი საინტერესო პიროვნებები. აი როგორ განსაზღვრავთ ამას? აი რატომ არის ზაზა პაპუაშვილთან მიმართებაში დავიწყოთ იმით, კონკრეტულად ზაზა რატო ავარჩიეთ? იმიტომ რომ ზაზა პაპუაშვილთან მიმართებაში ჩვენ არანაირი კითხვები არ აქვს. და ზაზა პაპუაშვილი ჩემი აზრით იქცეოდა თავისი ცხოვრების და მოღვაწეობის ყველა ეტაპზე ისე, როგორც უნდა იქცეოდეს საქართველოს პატრიოტი. ეხლა რაც შეეხება სხვა ადამიანებთან მიმართებაში ასე არ არის. კი, კახიკალაძე გირგულიანის მკვლელობის შემდგომ და 7 ნოემბრის შემდგომ იდგა მიხეილ სააკაშვილის იმაში, რა ქვია, პრაიმ ტაიმში და ქართულ ხალხს მოუწოდებდა, რომ სააკაშვილი აირჩიეთო. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა ვართ მზად იმისათვის, რომ შევთანხმდეთ სხვა მაჟორიტარულ ოლქებზე. ჩვენ გამოვაცხადეთ ეს არა ერთხელ. დღესაც მინდა გავიმეორო, სამტრედია იქნება თუ ქუთაისი იქნება თუ 73 საარჩევნო ოლქი არის. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციას 73-ვე საარჩევნო ოლქში უნდა ყავდეს თითო კანდიდატი.
ეხლა ჩვენ გადავდგით თაწმინდაზე ეს ნაბიჯი და კიდევ ვაპირებთ რამოდენიმე ასეთი ნაბიჯის გადადგმას ცალმხრივად, რომ რადგან ჯერჯერობით შეთანხმებები ვერ ხერხდება, ჩვენ ვამბობთ, რომ მოდი ჩვენ გადავდგავთ ნაბიჯს, მოდი კიდე გადავდგავთ. მაგრამ ეხლა კარგად უნდა გავიგოთ, რომ 73-ე ოლქში თავისუფალი საქართველოს სამხრივ ნაბიჯებს ვერ გადადგამს. ამ სამხრივ ნაბიჯებს უნდა მოყვეს შემხედრი ნაბიჯები. ეხლა თუ ჩვენ მივხვდით იმას, რომ ზაზა პაპუაშვილი უნდა იყოს პარლამენტში და მზადვართ, რომ კიდე 73-დან აბსოლუტურ უმრავლესობაში ოლქებისა, რა თქმა უნდა, ჩვენ მხარი დაუჭიროთ ჩვენი კონკურენტების კანდიდატებს, მე ვფიქრობ, მათაც უნდა აღიარონ, რომ ეგება მოიძებნოს 73-ე ოლქში, რომელშიც ან მე ან რომელიმე ჩვენ კოლეგას ჩათვლიან იმის ღირსად. შეთანხმების საკითხია, მეტი ხო არა? ხო და შეთანხმების საკითხი რო არის, ჩვენ ამ შეთანხმებისკენ მოუწოდებთ ჩვენ კოლეგებს. შეთანხმების ბევრი ფორმა არსებობს. შეიძლება ხელი მოვაწეროთ რაღაცას, შეიძლება არ მოვაწეროთ და შევხვდეთ და სიტყვაზე ვენდოთ და როცა ელემენტარულად შეხვედრაც ვერ მოხერხდა ამდენ ხარს, ჩვენ გადავდგით ცალმხრივი ნაბიჯი ამიტომ. ხო გინახიათ ის კავკასიური ცარცის წრე, როდესაც შეთანხმება ვერ ხერხდება, ერთმა გაუშვა ხელი და აი ესე გაუშვით ხელი ჩვენ ამ თაწმინდის ოლქში და ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს თავისუფალ საქართველოს, რა თქმა უნდა, დააზარალებს თავისუფალი საქართველოს კამპანიას თაწმინდის საარჩევნო ოლქში, ჩვენ გადავდგით ეს პირველ რიგში საერთო ოპოზიციური სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე და ზაზას პიროვნებიდან გამომდინარე. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ უნდა აუცილებლად ამ 73 ოლქში წავიდეთ შემხედრი ნაბიჯების გზით. იმიტომ რომ არ ამგონია ეხლა ნამდვილად ჩვენ არანაირად ბატონ ბიძინა ივანიშვილს ოპონირებას არ უწევთ და პირიქით მე ვფიქრობ რომ ის არის არა მარტო ქართული ოცნების, არამედ ჩვენი კანდიდატის პრემიერ-მინისტრის პოსტზე, მაგრამ იმავდროულად მე არ მგონია რომ ბატონ ბიძინა თქვენ იცით რომ პარლამენტში კენჭს არ იყრის, პარლამენტში რეალურად მისი სახელით კენჭს იყრიან რესპუბლიკელები და ალასანიას პარტია და მე სულაც არ მგონია რომ მთელი ოპოზიციური სპექტრი რესპუბლიკელებით უნდა იყოს წარმოდგენილი. იგივე აქ თურქეთის თემაზე რო ლაპარაკობდა ქალბატონი, არ არიან ეხლა რესპუბლიკელები ის პარტია რომელიც ან ამ საკითხზე ან ძალიან ბევრ საჭიროებო საკითხზე ქართული ერის პოზიციას გამოხატავენ. მე ვფიქრობ რომ რაღაცა დოზით შეიძლება ეს არ იყოს უმრავლესობა და იყოს უმცირესობა ან უმცირესობის უმცირესობა წარმოდგენილი უნდა იყოს თავისუფალი საქართველოს. ამაზე არის საუბარი და არა იმაზე რომ ჩვენ ვიღაცას ვეცილებით რაღაცას. პირიქით თქვენ ხედავთ და საერთოდ ეს მარტო ამ არჩევნებზე არ ხდება. 2006 წლიდან მოყოლებული რაც საქართველოში პოსტ-სააკაშვილის ეული არჩევნები ტარდება, ჩვენ მუდმივად ვართ იმ რეჟიმში, რომ აი ლამის ქადაგად ვართ დავარდნილი, რომ შევთანხმდეთ ერთიან ოპოზიციურ კანდიდატებზე. სამწუხაროდ დათო საგანელიძის გარდა არავის არ გამოაჩნდა საღი აზრი ჯერჯერობით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მომავალში ეგებს მოხერხდეს, რომ მივხვდეთ, რომ ეს არა მარტო სახელმწიფოებრივად არის სწორი ნაბიჯი, არამედ თუნდაც საკუთარი პარტიკულარული ინტერესების დასაკმაყოფილებლად არის პრაგმატული ნაბიჯი. რომ იქნეს მიღწეული ეს შეთანხმება, მე გარწმუნებთ, რომ ყველა პარტია და ყველა პოლიტიკური ძალა, რომელიც იქნება ამ შეთანხმების და ამ პროცესის მონაწილე, მიიღებს მანდატების დამატებით რაოდენობას, უფრო მეტ მანდატს მიიღებს და უფრო მეტ კაც გაიყვანს პარლამენტში, ვიდრე დღეს აქვს ამის შანსი. ეხლა იმ პრინციპით, რომ ავიძაღლი არც თვითონჭამს, არც ხოც საჭმევს და მოდი მეც ნაკლებს ავიღებ, ოღონდ სხვებმაც ნაკლები აიღონ, ეს არ ამგონია, რომ იყოს ის პოზიცია, რომელიც, რა ვიცი, სახელმწიფო მოღვაწისთვის და ამ ქვეყანაზე მოფიქრალი ადამიანისთვის უნდა იყოს. აი საინტერესო ტანდემი არის კვლავ ვახტანგ ხმალაძე და დიმა ლორთქიფანიძე, ჩვენი მეგობარი. ნუ მე ვფიქრობ თუ ეხა საინტერესო წანიძე და ვაკეზე ძალიან თავშეკავებული ჩაკანიძე არის ნაციონალებიდან ძალიან თავშეკავებული კომენტარი გავაკეთე მე წანიძე და ვაკეზე, მაგრამ ეხლა დიდუბეში მე ვფიქრობ თუ ჩვენ მოორიენტირებული ვართ მართლა მომავალზე, მართლა პროფესიონალიზმზე და მართლა რაღაც ფასეულობებზე, მე ვფიქრობ შეიძლება სუბიექტური ვარ, ეხლა ბატონი ვახტანგის მიმართ მე უპატივცემულობა არ მინდა გამოვხატო, მაგრამ ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძის უპირატესობა ეს არის ცალსახა ნებისმიერი პარამეტრით, რა პარამეტრითაც არ უნდა იქნეს შეფასებული. ბატონი ვახტანგი არის ძალიან კარგი კონსტიტუციონალისტი და მე მაგალითად მხარს დაუჭერდი მას რომ იყოს მისი კანდიდატურა განხილული საკონსტიტუციო სასამართლოს წევრის პოსტზე. მაგრამ პარლამენტში ჩვენ ნანახი გვყავს ვახტანგ ხმალაძეს და ნანახი გვყავს დიმიტრი ლორთქიფანიძე, რაც არ უნდა სუბიექტური იყოს ადამიანი. მე მგონი დამეთანხმებით სულ ყველა რომ დიმიტრი ლორთქიფანიძე იყო ამ მოწვევის პარლამენტის ლიდერი. ვერ გამახსენებთ დეპუტატს, რომელსაც 4 წელი ასე სტაბილურად, კვალიფიციურად, პრინციპულად და პატიოსნად ჩაეტარებინა და ეხა ბატონი ვახტანგი ნამდვილად ახლა არანაირად მე მის მიმართ ეხა არ დამენანება თბილის სიტყვები, მაგრამ ეხა მისი მოღვაწეობა საქართველოს პარლამენტში მე მგონი ასეთი შთამბეჭდავი არ ყოფილა ნამდვილად. გეთანხმებით აბსოლუტურად. ეხლა რა მაინტერესებს? აი ზუგდიდი არის კიდე ძალიან საინტერესო მომენტი, იმიტომ რომ ზუგდიდში როგორც ვიცით ნაციონალობა დააყენეს, არ ვიცი. როლან დახალაია. ხო, ეს ნუ არ ვიცი რას ნიშნავს ამ კანდიდატურის დაყენება. რა ვიცი, რა უნდა მოხდეს ახლა რომ ამან ვერ გაიმარჯვოს, არ გაამარჯვებინონ უფრო. არ არის ასე საქმე. აქ ვერ გაიმარჯვოზე არ არის. აქ ხო არ არის ეს თემა. მე გეტყვით რა შეესაქმე. და ჩვენ აქედან უპირისპირებთ თქვენი მხრიდან. მე ვარ ესე ვთქვათ.
ოთარ დედით და მამით მეგრელი და ამრეკლით კარგად ვიცნობ, ძალიან კარგად ვიცნობ, არა მარტო ზუგდიდს, არამედ სამეგრელოს, არა მარტო ყველა რაიონს, არამედ თითქმის სოფლების ყველა სოფელი მოვლილი მაქვს და არა საარჩევნო კამპანიის დროს, არამედ ბავშვობიდან ელემენტარულად აქ ვიზრდებოდი და ძალიან კარგად ვიცი ზუგდიდის სპეციფიკა და არანაირად ზუგდიდი არ არის სხვანაირი ქართველები არ ცხოვრობენ უბრალოდ მე ვფიქრობ ძალიან ბევრი შეცდომა დაშვებული იქნა მასთან მიმართებაში თვითონ ქართული ოპოზიციური სპექტრის მიერ არის თემები და არის საკითხები რომელზეც მე ვფიქრობ ქართულ ოპოზიციურ სპექტრს და არა მარტო თავისუფალ საქართველოს მოეთხოვებოდა ცოტა უფრო მეტი ყურადღება და ცოტა უფრო მეტი თანაგრძნობა და თუ ეს საკითხი იქნება ასე ვთქვათ პრიორიტეტში აყვანილი ქართული საზოგადოების მიერ მე ვფიქრობ რომ არ არის დაგვიანებული დღესაც რომ ჩვენ ზუგდიდი მოვიგოთ მე გარწმუნებ ჯერტი მინდა გითხრათ რომ ვერავინ ვერ დაამარცხებს სააკაშვილს თუ ზუგდიდს არ მოიგებს შეუძლებელია გაიხსენეთ ბოლო 20 წლის ისტორია თუ არ იქნება ზუგდიდი ეს არ არის უბრალოდ ერთი საარჩევნო ოლქი ზუგდიდს მე გარწმუნებ შეიძლება მოსახლეობით ეს არის თბილისზე ნაკლები მაგრამ თავისი პოლიტიკური მნიშვნელობით არის არანაკლები თუ მეტი არა ვიდრე თბილისი ამიტომაც აი გამარჯვება რაღაც კომპონენტებისაგან თუ შედგება შეერეზული ანკლავია თბილისი და ზუგდიდი შეიძლება წააგოს სხვა საარჩევნო ოლქები და სხვაგან არ ქონდეს შედეგი მაგრამ ამ ქალაქს თავისი ბოლო წლების ისტორიიდან სიდიდიდან ბევრი რაღაც არ მინდა ეხა კრიტერიუმებიდან გამომდინარე აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ხო არ ვიცი აი ამიტომ ოთარ ჭიტანავა ალასანი რამდენად მაჟორიტარ კანდიდატებთან დაკავშირებით მოგახსენებთ თუმცა მანამდე მინდა ვთქვა რა არის ეს თემა ჩვენ დღემდე ქართულ საზოგადოებას აქვს თვალები დახუჭული ამ თემაზე და ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ის რაც მოხდა 92 და 93 წლებში შეიძლება ვიღაცისთვის არ არის აქეთ აქტუალური მაგრამ იქ არის ძალიან აქტუალური 92-93 წლებში ზუგდიდი ჩვენ ქართველებმა მე პირადად იქ არ ვიყავი მაგრამ ქართველებმა ზოგადად ვამბობ საქართველოს მოქალაქეებმა ავაწიოკეთ ზუსტად ისე როგორც ფაშისტები აკრძალებდნენ ოკუპირებულ ტერიტორიებს და როგორც იუგოსლავიაში სერბები და ხორვატები ექცეოდნენ ერთმანეთს და ამ ფაქტს დღემდე არ აქვს სათანადო შეფასება მიცემული და ეს უნდა ვიცოდეთ რომ არის ძალიან სერიოზული ხინჯი და ძალიან დიდი გულის ტკივილი მე ვიცი ამ რეგიონში ვინ როგორ აღქმავს როცა გამოაცხადებენ ხოლმე დღესაც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები როგორ არიან იქ ზუგდიდში რო ჩავლენ არა ვიწყდებათ რომ ზვიად გამსახურდიას ძეგლთან აუცილებლად უნდა წაიკეკლუცონ და თქვა რომ ზვიადი დიდი მოღვაწე იყო მაგრამ თბილისში რო გამოვლენ ხოლმე აუცილებლად წასდებათ ხოლმე რომ ნუ ახლა აი შევარნაძე და გამსახურდია ისეთივე დიქტატორები იყვნენ თურმე როგორც სააკაშვილი ეს უნდა გვესმოდეს რომ ეს არის შეურაცხყოფა არა მარტო იმ ადამიანის რომელიც მე დარწმუნებული ვარ რომ გარკვეული პერიოდის შემდგომ წმინდანად იქნება შერაცხული არამედ ეს არის ამ რეგიონის შეურაცხყოფა ესე იგი თურმე ის რაც ხდებოდა 92-93 წლებში ის ხალხი დიქტატურას იცავდა როცა იქ ბანდფორმირებებს ებრძოდა და დღესაც როდესაც მე მინდა იცოდეთ ეს რომ ზუგდიდში ქონდა ძალიან უარყოფითი და სამეგრელოს რეგიონში ქონდა ძალიან უარყოფითი გამოხმაურება ერთ-ერთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის განცხადებას რომელიც ეხლა ჩემთვის სრულიად გასაკვირად ამ რაიონში მაჟორიტარად იქნა წარდგენილი როცა მან ბანდფორმირებების სიაში მოიხსენია პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას გვარდიის ოფიცრები ეს იყო აბსოლუტურად გაუგებარი იმ ხალხისთვის. გასაგები არის რომ ამ სიაში იქნენ დასახელებული სოდის და კუდის ოფიცრები, მაგრამ თავზარი დასცა სამეგრელოს როცა მაგალითად იქ დასახელებული იქნა ამ სიაში ვახო ზარანდია. მე მინდა ვიცოდეთ ეს ვინ იყო, ეს იყო ადამიანი რომელიც ბალტინი როცა შემოიჭრა სამეგრელოში ფოთის სანაპირო დაცვას ხელმძღვანელობდა. ზუსტად მახსოვს. და ბევრი სხვა ადამიანიც იქნენ იქ დასახელებული და ასეთი ნიუანსები არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ სამეგრელოს მხარდაჭერა, მაშინ უნდა დავაფასოთ და მუდმივად არ უნდა ვაყენებდეთ შეურაცხყოფას აი ამ ჩვენი გაუაზრებელი რაღაცა ჩვენი მე ვამბობ მრავლობით რიცხვში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არაერთ კონკრეტულ პოლიტიკოს ან პოლიტიკურ ძალას, არამედ მთლიანად ქართულ საზოგადოებას გულისხმობს. რაც შეეხება მაჟორიტარ კანდიდატებს, რა თქმა უნდა, იქ ლიდერი კანდიდატი არის ოთარ ჭიტანავა. შეიძლება შორიდან ისე ჩანს, რომ რადგან მეორე კანდიდატი ახლა ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერია, აქედან ასე აღიქმებოდეს, მაგრამ ახლა ზუგდიდში არავის არ აინტერესებს, ვინ რომელი პარტიის ლიდერია. ოთარი არის ზუგდიდელი, რასაც ვერ ვიტყვით ვერც ქართული ოცნების და ვერც თავის, რა ქვია, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებზე და ეს არ არის ადამიანი, რომელიც წინასაარჩევნოდ გადასახლდა ზუგდიდში და ან ჩაეწერა და სამოქალაქო რეესტრში ეხლა აიღო ზუგდიდის ის, რა ქვია, პირადობის მოწმობა. ეს არის ადამიანი, მის ოჯახს ცემენ უდიდეს პატივს ზუგდიდელები და ჩვენი პარტიის ეს საკმარისი იქნება? ეს საკმარისი არ იქნება გამარჯვებისათვის. თუ ჩვენ ვერ შევთანხმდით ერთიან კანდიდატებზე, ამიტომ ზუგდიდშიც და ნებისმიერ სხვა საარჩევნო ოლქში ჩვენ თავაზობთ კონკურენტ ოპოზიციურ ძალებს, რომ შევთანხმდეთ ერთიანი მაჟორიტარის კანდიდატებზე.
კრიტერიუმი იქნება თუ ვერ შევთანხმდით სიტყვიარა და დავუშვათ რასაც მე ვამბობ თუ ეს ვინმე მეჭის ქვეშ დააყენა ჩავატაროთ გამოკითხვა ჩავატაროთ პრაიმერი არა რატო არის გვიანი მე და დათო საგანელიძე ჩავატარეთ პრაიმერი არჩევნებამდე 4 დღე რჩებოდა ერთი დღე უნდა მას არაფერი გვიანი არ არის არჩევნებამდე თეზე მეტი რჩება თუ შეიძლება შემოვიწყოთ უხერხულია ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერს ბრძანდებით საღამომშვიდობის გამარჯობა კაღას მინდა უთხრა რომ ძალიან გვიყვარს მე და ხებსაც კაი პიროვნება კაი ბიჭია საერთოდ მე იყავს კენჭი ყველგან მიხეს ძალიან დიდი მადლობა ეგ ნაღდია 100%-იანი შვილთათაც გნახეთ მე თქვენ აი უცნობი ჯარისკაცის საფრაზე ვიყავით ხამაის და ხელი ჩამოგართვით მე და ხებსაც და დიდი მადლობა ვიცი ხარ ნაღდად კაღაჯან მე ხა ერთი რაღაცა მინდა გითხრათ თქვენ ერთი ეს მაჟორიტარი დეპუტატები ახლა რატო ბრალდება ზოგიერთი იმასთან დაკავშირებით ახალი სახეები არისო ხო გვინდა ახალი სახეები კი ახალი ძველებიც არის ბები და ახალი სახეებიც არის ძალიან კარგია გაიმარჯვებენ ხო ეგრე არა და მე ერთი რაღაცა მინდა კიდე პირადად თქვენ გითხრათ გვიქი ნატაზე იყო ამ რადიოში მოწვეული ისეთ რაღაცები ილაპარაკა ძალიან ბევრს არ მოეწონა მათ შორის მეც ამე პროცესს მიიღებს სააკაშვილი დაიწყება ეს სროლები ჯარის გამოყვანები პოლიცია მილიცია ჩვენ რა ვქნათ ახლა ჩვენ მუსიკა ჩავდოთ პარაშვილიძე და სასიფლო მომზადოთ თუ რა მე არ ვთხოვობ ცენზურა დაწესდეს მაგრამ ერთი კვირის წინ იყო პეტრე მამრაძე კიდე მანაც ისეთი პროცესები მიაწერა ისეთი რაღაცები ლაპარაკო რომ აი ის იქნება ძალიან ცუდია თქვენ მე მაქვს აი მე დარწმუნებული ვარ თქვენ არასდროს ეგეთი რამე არ შეგეშლებათ ბუდიშამ გამოთქმისათვის აი თქვით რომ ისეთი მასე იქნება მაგრამ პატარა პროგნოზი მაინც გვინდა აი თქვენი მხრიდან კი ბატონო ძალიან საინტერესო იყო თქვენ ძალიან საკვანძო შეკითხვა არის და მე მინდა გითხრათ ჩემი პროგნოზი რომ რა თქმა უნდა პროგნოზი კი არა ამაში ღრმად ვარ 100%-ით დარწმუნებული რომ 50%-ზე მეტი ამორჩევლებისა ხმას მისცეს ოპოზიციურ პარტიებს ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული ეხლა შეიძლება მე ყველა საარჩევნო ოლქში ვერ გამოვიცნო შედეგები მაგრამ ის რომ თბილისში 70-80% მისცემს ხმას ოპოზიციას და იგივე განმეორდება ძალიან ბევრ დიდ ქალაქში და რეგიონებში ეს თვალნათელი არის ახლა მე ყოველდღურად რეგიონებში დავდივარ და აი ეს იგრძნობა უბრალოდ შეუერაღებელი თვალითაც რაც შეეხება იმ რამდენიმე რაიონს სადაც შეიძლება ხელისუფლებას ჰქონდეს ხარდაჭერა ეს ვერ იქნება საკმარისი იმისათვის რომ გადაიფაროს თუნდაც მარტო თბილისის ეს უზარმაზარი მხარდაჭერა იმავდროულად ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ რა თქმა უნდა არჩევნების შედეგები დაიწერება ზუსტად უკუპროპორციულად და 50%-ზე მეტ საარჩევნო კომისიის ოლქში, რომელსაც ხელს მოაწერს ზურა ხარატიშვილი, დაუწერენ ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა მე ვისმენდი ალასანიას და ვიღაცეების კიდე კომენტარებს, რომ ეხლა ასე არ მოხდება, ამერიკელი დამკვირვებლები ძალიან ყურადღებით დაკვირდებიან ხმის დათვლის რაღაცა პროცესს, სრული ბლეფია. ყველა ვინც გველაპარაკება დღეს ევროპელი და ამერიკელი დამკვირვებლების ყურადღებაზე, დავაკვირდეთ რა მოტივებით აკეთებენ ამას. აი როგორ დააკვირდებიან, სხვის ტყავზე თუ ვერ გამოცადეს, თავის ტყავზე გამოცადონ, კაცო. მარტო 7 ნომერთან დაკავშირებით რა უსინდისობასაც ჰქონდა ადგილი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. იგივე ფინანსურ სანქციებთან დაკავშირებით რაც ხდება, ხო ხვდებით რომ არანაირი ასე ვთქვათ მუხრუჭი მათ უსინდისობას არ გააჩნია. ამიტომაც ჩვენ ზუსტად შეგვიძლია ვივარაუდოთ რა მოხდება 1 ოქტომბერს, როცა ეგზიტ პოლები გამოცხადდება, აქ იქნება მინიმუმ 55% პროპორციული სიით ნაციონალური მოძრაობის შედეგი და მაჟორიტარულ ოლქებში ეს უპირატესობა ალბათ კიდევ უფრო მაღალი იქნება და ამის შემდგომ შეკითხვა და პროგნოზი ჩემი აზრით სხვა საკითხს სჭირდება. რა პასუხს გასცემს ოპოზიციური პარტიები ამ ყველაფერს? თავისუფალი საქართველოს ჩამოყალიბებული ვართ იმაზე, რომ აუცილებლად ხმების დაცვა უნდა მოხდეს მხოლოდ ქუჩაში. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები. აი მაგაზე მაქვს რამოდენიმე შეკითხვა, ბატონო კახა და პოზიციას გამოხატავს სულ 9 წუთში. არა, ესეთ ერთი რაღაც მანამდე მინდა შეგეკითხოთ რაღაცა და ამას მიყოლებით მინე ხა რამოდენიმე წამი მაქვს სულ მაგისთვის. აი თქვენ მე მაინტერესებს პირველ რიგში. აი ნინო ბურჯანაძის, აი ახლა ცოტა გადავდივარ თემიდან ერთი წამით. მისი აი ეს გადადგმული ნაბიჯი 2 წუთში შეაფასეთ რა. ალბათ ნინოს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. პიროვნულად, თუმცა ამ ნაბიჯს მე არ ვეთანხმები, თუმცა ამის გადაწყვეტილებას პატივს ვცემ. ახლა მე მესმის რომ ის მთელი რიგი სირთულეების წინაშე იყო, თუმცა მე ვფიქრობ რომ ნუ მან შეიძლება მორალურად სწორი პოზიცია დაიჭირა. მაგრამ პოლიტიკური ფაქტორებიც არის მხედველობაში მისაღი. მე დარწმუნებული ვარ, რომ რასაც ახლა მე გეუბნებით, ხალბატონ ნინოც ასე ფიქრობს და ძალიან კარგად იცის მანაც. უბრალოდ მას უნდა რომ თავისი ნაბიჯით საზოგადოებას დაანახოს ვინ არის და ვინ როგორ მოიქცევა არჩევნების შემდგომ. მაგრამ მე ვფიქრობ, თავარი ის კი არა, რომ საზოგადოებამ დაინახოს, თავარი ის არის, რომ ჩვენ შედეგი მივიღოთ. აი ახლა ზუსტად მაგ კითხვა მინდა დაგისვათ. აი დამთავრდა ეს 1 ოქტომბერი, ღამე დამთავრდა ეს ყველაფერი არჩევნები და თქვათ ოცნება მიიღო 20%, 25 ვიღაცამ 7 ვიღაცამ 51%-დან მეტი მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ, რა თქმა უნდა ეს როგორ მოხდა რანაირად ამას ნუ მანამ არ მივალთ ვერ გავიგებთ.
თქვენ რას აპირებთ? პირადად თქვენი პარტია. ჩვენ ვაპირებთ. როგორ აპირებთ თქვენი ხმების დაცვას? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა პარტიის ერთადერთი გზა ძალიან კარგია, რომ ყველას უსვამთ ამ შეკითხვას. ჩვენ გვაქვს გამოცდილება სამი არჩევნებისა, ეს არის 90 წლის არჩევნები, 2003 წლის არჩევნები და 2008 წლის არჩევნები. ერთადერთი გზა, რომ ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ დავიცვათ ხმები, ეს არის მასობრივი აქციები. 90 წელს ზოგადად გამსახურდიამ გახსოვთ ცნობილი აქციები, აი ამ აქციების გზით აიძულა მაშინდელი კომუნისტური რეჟიმი, რომ ჩაეტარებინა დემოკრატიული არჩევნები. 2003 წელს მიხეილ სააკაშვილმა ზუსტად ასეთივე ხავერდოვანი თუ როგორც იყო რევოლუციის საშუალებით დაათმობინა შევარდნაძეს მიღებული თუ არ მიღებული ხმები და 2008 წელს ჩვენი შეცდომა იყო, რომ როგორც კი ჩვენ შევწყვეტეთ საპროტესტო აქციები, ჩვენ ვეღარ დავიცავით ჩვენი ხმები, ხედულობაში მაქვს საპრეზიდენტო არჩევნები 2008 წლის იანვარში. ეხლა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ან ჩვენ მასობრივი აქციების გზით ბოლომდე ეს არ უნდა იყოს მარტო დემონსტრაციები, ეს უნდა იყოს პირდაპირ ბლოკირება არსებული ხელისუფლების და ან ამ გზით დავიცავთ ჩვენ ხმებს, ან მეორე არჩევანი არის კაპიტულაცია. მე შევეკითხე ჩემს რამოდენიმე ოპოზიციონერ კოლეგას, როცა ვიყავი ნინო ჟეჟილაშვილის გადაცემაში და მქონდა ამის საშუალება საჯარო ტელეეთერში, რას იზავთ იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები გაყალბდება და ვიცით რომ გაყალბდება უკვე და დაუწერენ ნაციონალურ მოძრაობას 55%-ს. მე არ გამკვირვებია ეხა ქრისტიან-დემოკრატების პოზიცია ამ საკითხზე, მაგრამ ცოტათი შემაშფოთა ის პასუხი, რომელიც გაგვცა ქართული ოცნების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა საკარია კუცნაშვილმა, მან თქვა, რომ ჩვენ ვიჩივლებთ სააპელაციო სასამართლოში. საქმე იმაში გახლავთ, რომ ჩვენ როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოქმი შეიძლება ვიწინასწარმეტყველოთ ძალიან ზუსტად, კიდევ უფრო ზუსტად ვიცით ჩვენ რას იზავს სააპელაციო სასამართლო. რა, ვინმეს ეჭვი გვაქვს სააპელაციო სასამართლო რა გადაწყვეტილებას გამოიტანს? არანაირი. ამიტომაც აქ არის ორი ვარიანტი. ერთი ეს პირდაპირ უნდა თქვათ, გინდა რევოლუცია დაარქვით, გინდა მასობრივი აქციები დაარქვით, რომ დავათმობინოთ ხელისუფლებას 51% და ისევე როგორც ყოველთვის მე ვიდექი 51 იმდენი რამდენიც იქნება მინიმუმ 51%, იმიტომ რომ ზოგიერთი გამოდის ამბობს ინტერვიუებს უდგებით საკითხს. არა, მე რატო გეუბნებით? მე ინტერვიუებს უსმენ ახლა ჩემი კოლეგებისას და ამბობენ, არა 30% არ არის ცუდი შედეგი, 40% ჩვენ პარლამენტში სერიოზულ პროცესს დავიწყებთ. რა თქმა უნდა, ცალკეული პარტიისათვის 30% როგორ არის ცუდი შედეგი? ეს პარტიის განვითარებისათვის ბრწყინვალე შედეგია. მაგრამ ქართული საზოგადოებისათვის 50%-ზე ხვევით ნებისმიერი შედეგი არის ნულის ტოლი. იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და მთელი რეპრესიული აპარატი რჩება უცვლელი. ამიტომ ქართულ საზოგადოებას აქვს უფლება ოპოზიციურ ძლიერდება, რა თქმა უნდა, დაუსვას შეკითხვა. ხო არ განმეორდება ის, იმიტომ რომ 20 წელი თუ 5 წელი კიდე წინ უდგება. რა თქმა უნდა და მე მინდა ქართულმა საზოგადოებამ კარგად იკითხოს, კარგად გაახილოს თვალები და 2010 წლის ადგილობრივი არჩევნები ჩაეტაროს. ვინ იყვნენ მაშინ თავისუფალი საქართველოს გარდა გახსოვთ თქვენ? ყველა პარტია, მათ შორის ისინი, ვინც დღეს ძალიან ხმამაღალ ტონალობაში საუბრობენ, ჩადგნენ წკრივში, მიულოცეს გიგი უგულავას გამარჯვება და შემდგომ ამის საფასურად მიიღეს ვიცე-სპიკერის და კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი. ერთი ზარიც მე ვიღოთ პირდაპირ ეთერში და ამით შევწყვიტოთ ზარები და სულ რამოდენიმე წუთში უნდა დავამთავროთ, სულ 2 წუთი დაგვს. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ, ბოდიში რომ გალოდინეთ. გამარჯვებათ, ძალიან მოკლედ უდიდესი პატივისცემით ყველა კომპონენტში ვეთანხმები ბატონ კახასის პატარა ბიჭია, მაგრამ ნამდვილად კარგი ბატონი, ყველაფერი სწორი თქვა და მე რომ 52%-ს დაიწერს ნაციონალური მოძრაობა და 23-24%-ს დაუწერს იმას, გუშინ დაურეკე დილას ბატონ გია გაბრიჩიძეს და მე სწორედ ეს მაინტერესებს, როგორ გგონიათ გენაცვალე აი ეს ეუთოს ლენინიზმის მოშველიება მხოლოდ იმიტომ ხომ არ იყო, ჩვენ აი ძალიან ცუდად არ მინდა ხა ქართულად ზუსტად შესატყვისი ვერც მოვნა. ხალბატონო ძალიან გთხოვთ, ძალიან ცოტა დრო დაგჭა. ეს სხვა გადაცემის თემაა, თქვენ გენაცვალეთ. გავიგე შეკითხვა. კარგად გასაგებია, მადლობა ხალბატონო, ყველაფერი გასაგებია. ხალბატონის შეკითხვა გავიგე, უპასუხებ დიდი მადლობა თბილის სიტყვებისათვის. მანამდე წინა შეკითხვის პასუხს დავამთავრებ, რაც შეეხება იმას, თუ რა შეიძლება მოხდეს 1 ოქტომბრის შემდგომ. მე ვფიქრობ, ქართულ საზოგადოებას აქვს უფლება კონკრეტულად ქრისტიან-დემოკრატების პასუხი ალბათ არავის არ გააკვირვებს, მაგრამ რესპუბლიკელებისგანაც, ლეიბორისტებისგანაც, თავისუფალი დემოკრატების ლიდერის ირაკლი ალასანიასგანაც მიიღოს პასუხი. ხო არ გაიმეორებენ ისინი იმას, რაც გააკეთეს 2010 წლის ადგილობრივი არჩევნების შემდეგ, ხო არ მიულოცავენ ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებში გამარჯვებას და ხო არ დაიკავებენ ვიცე-სპიკერის და სხვა მაღალ საპარლამენტო პოსტების კაბინეტებს. ეს შეკითხვა არის ლეგიტიმური, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდებოდა არა 200 წლის წინ, არამედ 2 წლის წინ. მე ვფიქრობ, უნდა იქნეს ხელმოწერილი გარკვეული დეკლარაცია, სადაც ოპოზიციური პარტიები ავიღებთ ვალდებულებას, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში არანაირი კომპრომისი არ იქნება ადგილი საქართველოს ხელისუფლებასთან და ჩვენ ყველანი შევიჭრებით არა ვიცე-სპიკერების კაბინეტებში, არამედ გავიჭრებით რუსთაველის გამზირზე. რაც შეეხება ხალბატონის შეკითხვას, ხალბატონო, რაც შეეხება ამ განცხადებას ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტისას ლენინიზმის შესახებ,
ჩვენ ხშირად ვართ ქართველები ასე დღეში ქართული ოპოზიცია რომ აი წყალწაღებული რო ხავს ეჭიდება რა თქმა უნდა ძალიან კარგი გამონათქვამი იყო საერთოდ იტალიელებს მე დიდ პატივს ვცემ და ძალიან ხატოვნად მან გამოხატა ის ვითარება რაც დღეს სუფევს წინა საარჩევნო პერიოდში თუმცა რამდენად ექნება ამას პოლიტიკური დატვირთვა ეს გამოჩნდება ალბათ უახლოეს რამდენიმე დღეში ერთი განცხადება თუნდაც ძალიან ხატოვანი ვერ შეცვლის პოლიტიკურ ვითარებას უნდა იყოს მთელი კასკადი ასეთი ტიპის განცხადებებისა ასეთ შემთხვევაში მე დავიჯერებ რომ რეალურად ევროპა დაინტერესებული არის საქართველოში არსებული ვითარებით მე გაგახსენებთ 2003 წლის წინა საარჩევნო პერიოდს როცა შევარდნაძის ბოლო არჩევნები იყო მაშინ ცალკეული განცხადებები კი არ კეთდებოდა გაიხსნეთ როგორ იყო მთელი საერთაშორისო ორგანიზაციების დიდი კორპუსი ყოველდღიურად ხდებოდა ბომბარდირება შევარდნაძის რეჟიმისა და პირდაპირ მზადდებოდა ნოყიერი რიადაგი ანტისამთავრობო გამოსვლებისათვის დღეს ჩვენ ეხლა ვხედავთ რომ თუ არის აი 10-დან 9 განცხადება ხელისუფლების მხარდამჭერი ერთი არის ხოლმე ნეიტრალური ან ოდნავ კრიტიკული ეს არ არის საკმარისი რა თქმა უნდა ამ ადამიანს ჩვენ შეიძლება მადლობა გადავუხადოთ ისევე როგორც თავის დროზე დიტერ ბოდენმა გააკეთა 2008 წლის არჩევნებზე კრიტიკული განცხადებები მაგრამ როგორც იცით ერთი ჩიკჩიკი გაზაფხულს ვერ მოიყვანს ბატონო კახა მე მინდა რომ აი ჩვენ სხვა გზა არ აქვს თავდება ჩვენი გადაცემა ძალიან ცოტა რამოდენიმე წამი დაგვრჩა მე მინდა გავუწყოთ რომ დღეს ეთერში ვიყავით მე ზაზა კვიცარიძე და სტუმრად ყავდა ბატონი კახა კუკაო თავისუფალი საქართველოს ლიდერი ჩვენ ვისაუბრეთ მაჟორიტარ დეპუტატებზე ვისაუბრეთ სხვადასხვა თემებზე იყო ბევრი შეკითხვა დასმული არ ვიცით წარმატება მინდა გისურვოთ ბატონო კახა დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ თქვენ ხმებს დაიცავთ აი ეს არის ჩემთვის როგორც ამომრჩევლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი სლოგანია მე ერთ რამეს შეგეტყვით რომ ამას წინათ ერთ-ერთ ინტერვიუში ბატონმა ივანიშვილმა თქვა ესეთი რამ მე არ მოუწოდებ არავის არეულობისაკენ, მაგრამ ჩემ ხმებს დავიცავ. აქედან დასკვნა. ჩვენი პარტიის სლოგანი არის ჩვენი თავი ჩვენად ვეყუდნეს ილიას ნობელის სიტყვები და გუშინ ხუმრობდით რომ დროებით ხო არ გადავაკეთოთ რომ ჩვენი ხმები ჩვენად ვეყუდნეს. კი ბატონო. კარგად ბრძანდებოდეთ.